ჟურნალისტი გამომეკიდა რუსთაველზე. გამოკითხვა ქონდათ ახალი წლის მოსვლა გიხარია თუ არაო. გეგონება ჩემი სიხარული წყვეტდეს მოვა თუ არა. ანასტასია, ტელევიზორში იქნები? იმედია არა. სენდვიჩს ვჭამდი და მაიონეზი მქონდა ლოყაზე. ერთი ეგ ჟურნალისტები არიან კიდე რა, შემაზიზღეს თავი. გამოკიდების მეტი რო არაფერი იციან. კი გამოვლანწყე გუშინ რომელიღაცა მერე კომენტარებში. მე ვინ არის ეს? გისმენთ? გამარჯობა, მე მარიკა ბაკურაძე ვარ. გეცნობთ ხო ეს სახელი და გვარი? ვაიმე, ვერ გიცანით შემოკარგო რატომღაც. აა, ვერ მიცანით. კარგად დამიწერეთ გუშინ კომენტარებში დეგენერატი ხარო. ასე ესაუბრები თქვენს გარშემო მყოფებს? დიახ, ასე ვესაუბრები. დედა, ვინ იყო კაცო ეს, რა საქმეებს მირჩევს, ვერ გავიგე. დავბლოკო ერთი აქ აღარ დარეკოს. აუ, ბუნებაში ვულკანი მაქვს სასწავლი და ვერ ვიმახსოვრებ. მოიტანე მიდი ხო წიგნი, მე ხო დასვენება არ მეღირსა კიდე რა. ვულკანი კი არა, მალე ალბათ ინგა ამოიფრქვევა. გისმენთ. გამარჯობა, მე მარიკა ბაკურაძე ვარ, დედა თქვენს გადაეცით ტელეფონი თუ შეიძლება.